თანამედროვე სამყაროში ძალიან დიდ როლს იძენს თანამედროვე ტექნოლოგიის მისიონერულ საქმიანობაში გამოყენება და გულწრფელად ვამბობ, რომ რა საქმესაც აგიონ ფილპსი ასრულებს, ეს უმნიშვნელოვანესია თავისი მნიშვნელობითა და ღირებულებით და რატომ ორი სიტყვით ავხსნი თანამედროვე საზოგადოებისთვის ამ არხით მიწოდებული ინფორმაცია დარწმუნებული ვარ გადამწყვეტ როლს ითამაშებს საზოგადოებრივი განათლების, არაფორმალური განათლების თვალსაზრისით. იმიტომ რომ დღევანდელი საზოგადოების ფაქტიურად უმეტესი ნაწილი აქტიური მომხმარებელია სოციალური ქსელებისა, YouTube არხისა და ამ ელექტრონული არხების მეშვეობით იღებს უამრავ ინფორმაციას. დღეს კი ჩვენ ქრისტიანებს გვაქვს იმის საშუალება, რომ გამოვიყენოთ თანამედროვე ტექნოლოგია ჯანსაღი აზრის, ქრისტიანული სწავლების და ქრისტეს მიერი სიყვარულისა და მორალის მათ შორის მსმენელამდე და მაყურებლამდე მისატანად. მადლობა უნდა უთხრა აგიონ ფილმსის ყველა წევრს, მათ ამ არხის დამფუძნებელს და ყველა იმ ადამიანს, ვინც კადრს მიღმა შრომობს უანგაროდ საქართველოს მოსახლეობის ქრისტიანული სწავლებით უზრუნველყოფისათვის. დღეს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ინფორმაციის ადამიანებთან მიტანას და სწორად მიტანას და უამრავი ადამიანი სხვადასხვა ინფორმაციებს ავრცელებს და ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ დღესთან დაკავშირებით, რომ ფილმი გაკეთებულიყო. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო აგიონ ფილმს, რომელმაც იზრუნა, რომ ამ დღესთან დაკავშირებით შექმნილიყო ფილმი, რომელიც არა მარტო ამ უახლოეს პერიოდში, არამედ მთლიანად ჩვენი ქვეყნის ისტორიის მანძილზე დარჩება და ნახავს ხალხი თუ როგორ შევძელით და როგორ აღვნიშნეთ 900 წლის იუბილე ოქროს ხანის დასაწყისიდან.